ადიგენის მუნიციპალიტეტში ტყის ინვენტარიზაციის სამუშაოები იწყება. ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ მომზადებული სამთვიანი სასწავლო პროგრამის გავლის შემდეგ სატყეო საქმის სპეციალისტები ინვენტარიზაციის სამუშაოებს 30,000 ჰექტარ ფართობზე განახორციელებენ. პროექტი ტყის მდგრადი მართვა ადიგენის მუნიციპალიტეტში ფარგლებში სლოვენიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. აღსანიშნავია, რომ გასული ორი წლის განმავლობაში წარმატებულმა მეტყევეებმა ინვენტარიზაციის სამუშაოები ლაგოდეხში, ახმეტაში, დედოფლისწყაროსა და სიღნაღში ჩაატარეს. ეროვნული სატყეო სააგენტო ადიგენის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 30,000 ჰექტარზე იწყებს ტყის ინვენტარიზაციას, რომელიც სრულად დაფინანსებულია სლოვენიის მთავრობის მიერ. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს მიერ ახალგაზრდა მეტყევე ტაქსატორების მესამე ეტაპი გადამზადდა, რომლებიც სრულად ჩაერთვებიან აღნიშნულ სამუშაოებში. ეროვნულმა სატყეო სააგენტომ მომცა იმის საშუალება, რომ გამოვლო თეორიული და პრაქტიკული კურსი. Და მიუხედავად იმის, რომ მეორე კურსზე ვარ, ეს უკვე დასაქმებული ვარ და ეს არის ძალიან დიდი მოტივაცია ახალგაზრდებისთვის, რომ აირჩიონ ეს ფაკულტეტი.